Κάνεπιτα μινεράλε. დედამიწის ქერქი ქანებისა და მინერალებისგანაა აგებული. მინერალი ერთგვაროვანი თვისებების მქონე ბუნებრივი წარმონაქმნია. მინერალები წარმოიქმნება როგორც დედამიწის სიღრმეში, ისე ზედაპირთან ახლოს. ისინი ერთმანეთისგან აგებულებით, შედგენილობით, ფერით, სიმკვრივით და დნობის ტემპერატურით განსხვავდებიან. დღეისათვის დედამიწაზე 3000 სახეობის მინერალია ცნობილი, რომელთა შორის 70 სახეობა ფართოდაა გავრცელებული. მინერალები ჩვენს ირგვლივ მრავლადაა და მათ ყოველდღიურად ვიყენებთ. მაგალითად, ასანთის ღერები დაფარულია ადვილად აალებადი გოგირდით. ფანქრის გულები შეიცავს გრაფიტს, რომელიც ადვილად ტოვებს წყალს ქაღალდზე. ალმასი ყველაზე მაგარი მინერალია. მისი დამუშავებით მიიღება ბრილიანტი. დედამიწის ქერქის ამგები ქანები სწორედ მინერალებისგან შედგება. ზოგიერთ ქანში მხოლოდ ერთი მინერალია. თუმცა ქანების უმრავლესობა ორ ან მეტ მინერალს შეიცავს. ქანების უმრავლესობა მილიონობით წელს ითვლის. დედამიწის ყველაზე ხნიერი ქანი 3.5 მილიარდი წლისაა. წარმოშობის მიხედვით ქანებს ყოფენ მაგმურ, დანალექ და მეტამორფულ ქანებად. დედამიწის ქერქში არსებულ ორგანული და არაორგანული წარმოშობის ქანებსა და მინერალებს, რომლებიც ბუნებრივი სახით ან გადამუშავების შემდეგ გამოიყენება, სასარგებლო წიაღისეული ეწოდება. დანალექი ქანები ოკეანურ, ზღვიურ, ტბიურ აუზებში, ჭაობებსა და მდინარეებში დედამიწის ქერქის გამოფიტვის და ვულკანიზმის პროდუქტების, აგრეთვე ორგანული ნაშთების დალექვის და გარდაქმნის შედეგად წარმოქმნილი ქანებია. დანალექი ქანების წარმოშობა ხანგრძლივი პროცესია, რომელიც ეგზოგენური და ენდოგენური ფაქტორების ერთობლივი მოქმედებით ხორციელდება. მაგმური ქანები მაგმის გაცივების და დაკრისტალების შედეგად წარმოქმნილი ქანებია. მაგმის გაცივების პირობების მიხედვით არჩევენ მაგმური ქანების ორ ძირითად ტიპს: ეფუზიურს, ვულკანურს, ამონთხეულს, როდესაც ლავის სახით ამონთხეული მაგმა დედამიწის ზედაპირზე ცივდება; ინტრუზიულს, სიღრმისეულს, როდესაც მაგმა დედამიწის ქერქის სიღრმეში ცივდება. ვულკანური ქანები ლავის სწრაფი გაცივების გამო წვრილკრისტალურია, ხშირ შემთხვევაში ჭარბად შეიცავს მინას. ინტრუზიული ქანები დედამიწის ქერქის სიღრმეში მაგმის ნელი გაცივების გამო სრულკრისტალური და მსხვილმარცვლოვანია. მაგმური ქანები ჩვეულებრივ სილიკატური შედგენილობისაა. მათი მთავარი კომპონენტის, სილიციუმ O2-ის შემცველობის მიხედვით განარჩევენ ულტრაფუძე ქანებს, ფუძე ქანებს, საშუალო მჟავიანობის ქანებს, მჟავა ქანებს. ზოგი მკვლევარი გამოყოფს აგრეთვე ულტრამჟავა ქანებს, რომლებიც შეიცავენ 75%-ზე მეტ სილიციუმ O2-ს. ტუტ ელემენტების ნატრიუმი, კალიუმი შემცველობის მიხედვით ქანების ჩამოთვლილ ჯგუფებში განასხვავებენ ნორმალური და ტუტერიგის მაგმურ ქანებს. მაგმურ ქანებთან დაკავშირებულია სხვადასხვაგვარი სასარგებლო წიაღისეული. მაგალითად, მჟავა ქანებთან გვხვდება კალა, ვოლფრამი, ოქრო; ფუძესთან სპილენძი, ტიტანი; ულტრაფუძესთან პლატინა, ნიკელი, ქრომი; ტუტესთან აპატიტი, იშვიათად მიწათა ელემენტები.
მეტამორფული ქანები დედამიწის წიაღში ტემპერატურის და წნევის გავლენით გარდაქმნილი დანალექიან მაგმური ქანებია. მაგმური ქანების გარდაქმნის შედეგად წარმოქმნილ მეტამორფულ ქანებს უწოდებენ ორთოქანებს, ხოლო დანალექი ქანების შეცვლის შედეგად წარმოქმნილს პარაქანებს. მეტამორფულ ქანებს ახასიათებს ფიქლებრივი ტექსტურა. მეტამორფული ქანების შედგენილობა განისაზღვრება საწყისი ქანის შედგენილობით, მეტამორფიზმის ტემპერატურით და წნევით. თიხით მდიდარი ქანების მეტამორფიზმის შედეგად წარმოიქმნება ფილიტები, ქარსიანი ფიქლები და გნაისები. მერგელების და ფუძე მაგმური ქანების გარდაქმნის შედეგად ქლორიტიანი ფიქლები და ამფიბოლიტები, კირქვების ხარჯზე მარმარილო. ძალზე დიდი წნევის პირობებში წარმოიქმნება ეკლოგიტები, მეტამორფული ქანების შემადგენელი სპეციფიკური მინერალებია ანდალუზიტი, სილიმანიტი, დისთენი, სტავროლითი, გრანატები და სხვა. დანალექი და მაგმური ქანები მიწის წიაღში მაღალი წნევის და ტემპერატურის პირობებში თვისებას იცვლიან და სხვა ქანებად გადაიქცევიან. ასე წარმოიქმნება კირქვისგან მარმარილო, ხვიერი ქვიშისგან კვარციტი, გრანიტისგან გნეისი. გამარაგებულო წიაღისეული, დედამიწის ქერქში არსებული არაორგანული და ორგანული მინერალური წარმონაქმნები, რომლებსაც იყენებენ მეურნეობის სხვადასხვა დარგში. სასარგებლო წიაღისეულს მოიპოვებენ სხვადასხვა გენეტური ტიპის სასარგებლო წიაღისეულის საბადოდან. ლითონური, ანუ მადნეული სასარგებლო წიაღისეული, შავი, ფერადი, მსუბუქი, იშვიათი, რადიაქტიული ლითონების და იშვიათ მიწათა ელემენტების მადნები, აგრეთვე ლითონური თვითნაბადი ელემენტები. არალითონური, არამადნეული სასარგებლო წიაღისეული, სამთოქიმიური ნედლეული, სხვადასხვა მარილი, თაბაშირი, ბარიტი, გოგირდი, ფოსფორიტები, აპატიტი, ბუნებრივი აბრაზიული, ელექტროსაიზოლაციო, თბოსაიზოლაციო, გერასაიზოლაციო, ცეცხლგამძლე, ტუტეგამძლე, მჟავაგამძლე და საშენი მასალები, ძვირფასი, სანახელავო და ტექნიკური ქვები, პიეზოოპტიკური ნედლეული და სხვა. საწვავი სასარგებლო წიაღისეული, ნავთობი, ბუნებრივი საწვავი აირები, წიაღისეული ნახშირი, ტორფი, საწვავი ფიქლები. ჰიდრომინერალური სასარგებლო წიაღისეული, მინერალური წყლები, სასმელი მიწისქვეშა წყლები.